თბილისის მერიის სატრანსპორტო სამსახური ტაქსების ლიცენზირების საკითხზე მუშაობს ამ ეტაპზე უცნობია რომ ის დასრულდება საკითხის განხილვა და რა ახალი რეგულაციების ამოქმედება იგეგმება თბილისის ტაქსოპარკის მოსაწესრიგებლად. თუმცა დედაქალაქის მერიაში აცხადებენ რომ მგზავრისა და მძღოლის ინტერესი თანაბრად იქნა გათვალისწინებული. საქართველოს ტაქსის მძღოლების პროფკავშირები რეგულაციების შემოღების პროცესში ტაქსის მძღოლების აქტიურ ჩართვას ითხოვენ. ევროკავშირი დირექტივები გვაძლევს საშუალებას ვიფიქროთ წინასწარ რომ მოულოდნელად ვიღაცა დაწერს კანონს, რომელიც იქნება სავალალო შედეგის მქონე. მანამდე თუ არ მოხდა ამაზე მუშაობა და ეტაპები არ გავიარეთ, ხომ? ამოვა რომ ადამიანები, ათასობით ადამიანი დარჩება მუშევარი. წინასწარ უნდა მოხდე ყველაფრის დაგეგმვა. ტაქსის მძღოლების შრომითი უფლებების დასაცავად პროფკავშირები შეიქმნა. მისი ხელმძღვანელი ნანა ფილაური მერია სურჩევს თავი შეიკავოს ტაქსების წინააღმდეგ ხისტი პოლიტიკის გატარებისგან და მძღოლების უფლებების დაცვას მოითხოვს. აბსოლუტურად უცნობია ჩვენთვის რა ტიპის რეგულაციებზია საუბარი და იქნება თუ არა მორგებული ეს რეგულაციები ტაქსის მძღოლებზე ან ქართულ ტაქსო კომპანიებზე. აქედან გამომდინარე გვიჩნდება ჩვენ საფუძვლიანი ეჭვი რომ ეს რეგულაციები მიზნად ისახავს იმას რომ თვითდასაქმებული ტაქსის მძღოლები და ტაქსო კომპანიები დარჩეს სამუშაოს გარეშე. ტაქსის მძღოლების ერთი ნაწილი ლიცენზირების აუცილებლობას ვერ ხედავს, ნაწილი კი მიიჩნევს, რომ რეგულაციები საჭიროა, თუმცა სტანდარტების დაკმაყოფილებისათვის გონივრული ვადა უნდა მიეცეთ. ამას დრო ჭირდება, ხალხს ქირითა აქვს მანქანები აღებული და შეიძლება იმ სტანდარტებში ვერ ჩაჯდეს და აქვეყნის ფული აქვს გადაყრილი, რაქნას იმან და ჯერ კიდე არა აქვს შესყიდული, რაქნას ეს უკან დააბრუნოს, ის ფული უნდა დაკარგოს, ხო? ის ოჯახს მოაკლო იმან და არ გამოვა ესე, არ ვიცი, ზოგი ბანკიდან არის, ზოგს კერძო პირისგან აქვს. სესხათაღებული ეს მანქანა და რა უნდა ქნას იმ. საქართველოს ტრანსპორტისა და გზების ასოციაციის თავმჯდომარე მიიჩნევს, რომ სფეროში გარკვეული რეგულაციების ამოქმედება საჭიროა, თუმცა მისი თქმით ლიცენზირებამ შესაძლოა ტაქსით გადაადგილების სერვისი გააძვიროს. ჩვენ ვართ წინააღმდეგები საგადასახადო რეგულაციების დაწესების, ვინაიდან ეს გააძვირებს მგზავრობას და როდესაც ჩვენ არ გვაქვს სხვა ალტერნატიული საშუალება, იმიტომ რომ საზოგადოებრივი ტრანსპორტი, ავტობუსი, მეტრო გადავსებული არის, ელემენტარულად სამგზავრო ადგილი არ არის, ასეთ ვითარებაში ტაქსის გაძვირება არ უნდა მოხდეს. და ერთი მხრივ ისე უნდა გატარდეს ეს რეფორმა, რომ მძღოლიც და მგზავრიც, მეორე მხრივ მგზავრიც იყოს კმაყოფილი და რაც შეიძლება უსაფრთხოდ იმგზავრონ. უხეში გათვლებით თბილისში დაახლოებით 45-50 ათასი ტაქსი მოძრაობს. მოქმედი კანონმდებლობით მგზავრთა გადაყვანის კერძო სატრანსპორტო სფერო არ რეგულირდება. ნებისმიერ მსურველს, რომელიც ტაქსის ტრაფარეთ შეიძლება შეუძლია ყოველგვარი ლიცენზიისა და მოსაკრებლის გარეშე იმუშაოს. ტაქსების ლიცენზირების საკითხი წინა ხელისუფლების პირობებშიც განიხილებოდა, თუმცა მისი სისრულეში მოყვანა არ მომხდარა.